მოგესალმებით. დაიწყო ახალი კვირად და გადაცემა ბიზნესი რუსთავი ორზე ტრადიციულად გაგაცნობთ ბიზნესის და ეკონომიკის სიახლეებს ჩვენს ქვეყანაში, რეგიონსა და მსოფლიოში არსებულ მდგომარეობას. Დღეიდან რუსეთის ფედერაცია ფეროშენადნობებზე ბაჟის გადასახადის გაძვირებას აპირებს. საქართველოდან ექსპორტირებული ფეროშენადნობების გადასახადის ოდენობა მწარმოებლების მიხედვით განისაზღვრა და ის საბაჟო ღირებულების 21.4%-ით განისაზღვრა. Ქართველი მწარმოებლების თქმით, ამის შემდეგ ქართველი პროდუქტი რუსეთის ბაზარზე კონკურენტუნარიანი აღარ იქნება. Რა გამიწვევს წინაშე დადგა სექტორი? Როგორ აპირებენ არსებულ პრობლემებთან გამკლავებას და სხვა ახალ ბაზრებზე გადაწყობას ქართველი მწარმოებლები? Ამ თემის დეტალებით თამარ გაზდელიანი გვერდება პირდაპირ ეთერში. Თამარ, კახა, პროცესი დაიწყო ბევრად უფრო ადრე 2019 წელს, როდესაც ევრაზიულმა კავშირმა დაიწყო გამოძიება იმასთან დაკავშირებით, რომ თითქოს ქართული კომპანიები რუსეთის ბაზარზე დემპინგური ფასებით ოპერირებდნენ. ამის შემდეგ გამოძიების ფარგლებში გამოიკითხნენ როგორც ქართული კომპანიები, ასევე ადგილობრივი რუსული მეტალურგიული კომბინატების წარმომადგენლები. 2022 წლის დეკემბერში კი კომისიამ მიიღო გადაწყვეტილება და ქართული კომპანიები დაადანაშაულა დემპინგური ფასებით ოპერირებაში. კომისიამ ასევე მიიჩნია, რომ აღნიშნული ქმედება კომპანიების მხრიდან წევრი სახელმწიფოებისთვის ეკონომიკური ზიანის მომტანი იქნებოდა. Ამის შემდეგ ქართული ფეროშენადნობთა ასოციაციაში ამათთან დაკავშირებით ფიქრობენ, რომ ქართული კომპანიები რუსეთის ბაზარზე კონკურენტუნარონი აღმოჩნდებიან და გადაწყვეტილება ამ შემთხვევაში რუსული კომპანიების ინტერესებს ემსახურება. Იურდიულად ეს არის გამოძიება, ვითომ დემპინგურ ფასში შედიოდა ქართული პროდუქცია რუსეთში, თუმცა მიზეზი არის ის, რომ უბრალოდ რუსი ფეროსილიკონ მანგანუმის მწარმოებლების ინტერესი დაიცვა ევრაზიის ეკონომიკურმა კავშირმა და შესაბამისად რუსეთის ფედერაციამ და უგულველყო ქართველი მეწარმეების და გასაკვირი წარმო იყოს რუსი მეტალის წარმოებლების ინტერესები. Ასოციაციაში ასევე ფიქრობენ, რომ აღნიშნული გადაწყვეტილებით ქართული პროდუქტი რუსეთის ბაზარზე კონკურენტუნარო გახდება და ეს როგორც ეს იყო უკრაინის შემთხვევაში 2017 წელს. უკრაინის შემთხვევაშიც გადაწყვეტილება მიიღეს ანალოგიური და ამის შემდეგ უკრაინული პროდუქტი რუსეთის ბაზრიდან ფაქტობრივად გაქრა. ამ დროის მდგომარეობით საქართველოში წარმოებული პროდუქტის 40% სწორედ რუსეთის ბაზარზე გადის, ამიტომ ქართული წარმოება ეხა დიდი გამოწვევების წინაშე დგას, რაც გულისხმობს ახალ ბაზრებზე გადაწყობას და სხვა ალტერნატივების მოძიებას. ბაჟი შემოღების მერე ქართული ფეროსილიკონ მანგანუმი პრაქტიკულად კონკურენტუნაროა რუსეთის ბაზარზე. Რუსეთში საკმაოდ დიდი პროცენტი, ანუ გასულ წელს 40% გავიდა ქართული პროდუქციის საერთო წილიდან. Რთულია, ნამდვილად ადვილი ნამდვილად არ იქნება ჩანაცვლება ამ მოცულობების. Უბრალოდ რუსეთ-უკრაინისში განვითარებული მოვლენების შემდეგ უფრო ფორსირებულად დაიწყეს მეწარმეებმა ალტერნატიული ბაზრების ძიება რეპუტაციული მდგომარეობიდან გამომდინარე. Და პირველ რიგში გასაკვირველია ის ქვეყნები, მოწინავე ჩვენი პარტნიორები, რომელიც ეს არის ამერიკის შეერთებული შტატები, თურქეთი, მან უნდა გაიზარდოს და შესაბამისად ევროპის გამოცოცხლების მერე ევროპაში ახლა ზიან მდგომარეობა მეტალის წარმოების მხრივ გასაკვირველია რაღაც ნაწილს ჩანაცვლებს. Თუმცა სექტორისთვის ეს საკმაოდ რთული იქნება ამ ხელაბაზრის ჩანაცვლება ესე მოკლე დროში. Რაც შეეხება მსოფლიო ბაზარზე არსებულ ვითარებას, მდგომარეობა აქაც მძიმეა. გასული წლის თებერვლიდან მოყოლებული პროდუქციის ფასი კატასტროფულად დაეცა 60%-ამდეც კი, ასევე მსოფლიო ბაზარზე შემცირდა მოთხოვნა ფეროშენადნობ პროდუქტებზე. ფეროშენადნობების ექსპორტი 2022 წელს შემცირდა და ამ შემცირების მიზეზი არა მხოლოდ ფასების კლება იყო, არამედ მნიშვნელოვნად შემცირებული მოთხოვნა იყო რუსეთიდან, რომელიც ვერ გადაფარა გაზრდილმა ფეროშენადნობების ექსპორტმა სხვა პარტნიორ ქვეყნებში, მათ შორის ამერიკის შეერთებულ შტატებსა და თურქეთში. Ამიტომ სექტორს საკმაოდ რთული პერიოდი ჰქონდა მთელი წლის განმავლობაში და წარმოების მნიშვნელოვანი შემცირება და შეჩერებაც მოუწია გარკვეული პერიოდის განმავლობაში.
მიმდინარე წელიც ასევე მრთული იქნება. Თუ გავითვალისწინებთ მოვლენებს მსოფლიოში და ამას დავამატებთ ომის რეალობას, რომელიც დიდად არ იცვლება და რუსეთი ისევ რჩება სანქცირებულად და თუ დავამატებთ დამატებით ამ საბაჟო გადასახადს, რის შემოღებასაც რუსეთი გეგმავს. Ახლანდელი მდგომარეობით ფეროშენადნობები ქვეყნის საექსპორტო კალათის ტოპ 5 პროდუქტში შედის, თუმცა რუსეთის გარდა ქვეყანა ექსპორტს ახორციელებს როგორც ამერიკის შეერთებული შტატების, ასევე თურქეთის მიმართულებებითაც. Მადლობა თამარ. ჩვენ კი ვაგრძელებთ გადაცემას. Მართველი გუნდი უარყოფს გავრცელებულ ინფორმაციას, რომ საქართველო რუსეთში სანქცირებულ პროდუქციას ატარებს. Ამ სახის ინფორმაცია CNN-ის ეთერით გავრცელდა და ის კითხვის სახით ევროკომისიის პრეზიდენტს ურსულა ფონ დერ ლაიენს დაუსვეს. ქართული ოცნების თავმჯდომარის ირაკლი კობახიძის განცხადებით, საქართველო რუსეთში სანქცირებულ პროდუქციას რომ ატარებდეს, 2022 წელს საქართველოდან რუსეთში ექსპორტი არაპროპორციულად უნდა გაზრდილიყო. თუმცა, მისივე თქმით, 2022 წელს 2021 წელთან შედარებით საქართველოს მთლიანი ექსპორტის დამ 33% შეადგინა, ხოლო იმავე პერიოდში რუსეთში ექსპორტი მხოლოდ 7% გაიზარდა. Analogiul perioadei საქართველოდან ჩინეთში ექსპორტი გაიზარდა 20%, აზერბაიჯანში 27%, თურქეთში 35%, ამერიკის შეერთებულ შტატებში კი 36%, ბულგარეთში 67%, სომხეთში 129%, ხოლო ყაზახეთში 148%. Კობახიძე განმარტოს, რომ რუსეთში ექსპორტის წილი საქართველოს საერთო ექსპორტში 2022 წელს არათუ არ გაზრდილა, არამედ მნიშვნელოვნად შემცირდა, რაც CNN-ის გავრცელებული ინფორმაციის სიყალბეს ადასტურებს. Საინფორმაციო ტექნოლოგიების სპეციალისტებზე მოთხოვნა გლობალურ ბაზარზე კლავინდებულად მაღალია და ეს მოთხოვნა მუდმივად იზრდება საქართველოშიც. Იმაზე თუ რამდენად კონკურენტუნარები არიან ქართველი IT სპეციალისტები და რა შესაძლებლობა აქვს სრულელებს IT მიმართულებით დამატებით ცოდნის მისაღება ჩვენს ქვეყანაში, ჩვენ სტუმართან, Swift-ის აქსელერაციის პროგრამის ხელმძღვანელთან, ბატონ თემო მაღრაძესთან ერთად ვისაუბრებთ. Მოგესალმებით, ბატონო თემო. თემო, კეთილი იყოს თქვენი ხი ჩვენ სტუდიაში. ჯერ ზოგადი, ასე ვთქვათ, შესავლით დავიწყოთ. Რამდენადაც ჩვენთვის ცნობილია, პანდემიის შემდეგ ძალიან გაიზარდა ხო საინფორმაციო ტექნოლოგიების სპეციალისტებზე მოთხოვნა და ეს გლობალური ტრენდია. Რა მდგომარეობაა მსოფლიოში და მათ შორის საქართველოში წამკუთხით? Ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში მოწვევისთვის. მივესალმები თქვენ ტელემაყურებელს, ასევე მადლობა კახა დიდი, რომ დაინტერესდით ამ სფეროთი. პრინციპში ამ სფეროთი დაინტერესებული არამარტო თქვენ, არამედ მთელი მსოფლიოს წამყვანი კომპანიები არიან, რადგან, როგორც თქვენ აღნიშნეთ, მთელ მსოფლიოში არის ძალიან დიდი დეფიციტი პროგრამული უზრუნველყოფის მიმართულებით. რა თქმა უნდა, საქართველო გამონაკლისი არ არის. პირიქით, საქართველოდან ადამიანებს უფრო უნდა სხვა კომპანიებზე იმუშაონ ქვეყნის გარეთ, რადგან ამას გაურება მსოფლიოს ბაზარზე ძალიან მაღალია და თან ეს სპეციალობა იძლევა ამ დისტანციური მუშაობის საშუალებას. Და ჩვენ ზუსტად ის კომპანია ვართ Swift Digital-ი, რომელიც ამის საშუალებას ადამიანებს, ქართულ ადამიანებს აძლევს, რადგან პირველ რიგში მინდა ორი სიტყვით თქვა, რომ ეს კომპანია 2017 წელს ჩამოყალიბდა ქართველი ახალგაზრდა ბიჭების მიერ. Ჩვენი მეგობრების, რომელიც ეხლაც ერთად შრომობთ და მუშაობთ, და 2000 შარშან წინ კომპანია გახდა Making Science-ის ესპანური ერთ-ერთი ყველაზე დიდი გლობალური კომპანიის წევრი, ანუ ერთი ოჯახის წევრი გახვთით ჩვენ ორი კომპანია, რომლებიც ეხლა პრაქტიკულად ვიძლევით საშუალებას, რომ საქართველოში Swift-ში დასაქმებული ადამიანები შეძლებენ მსოფლიოს ნებისმიერ ქვეყანაში ძალიან ბევრ კომპანიაში იმუშაონ ჩვენი დახმარებით. ანუ ჩვენი IT სპეციალისტები რამდენად, ასე ვთქვათ, კარგები არიან, ძალიან უხეშად რო ვიკითხოთ, და რამდენად კონკურენტუნარიანები არიან გლობალურ ბაზარზე, იმიტომ რომ აქ კონკურენცია ქვეყნის მასშტაბით უკვე აღარ ხდება, ხო, IT სფეროში. Მინდა გითხრათ, რომ ჩვენი IT სპეციალისტები ძალიან კარგები არიან, ძალიან ძლიერები არიან, მაგრამ ცოტანი არიან. რეალურად კონკურენტუნარები რა თქმა უნდა არიან, იმიტომ რომ პრაქტიკულად ჩვენი კლიენტების 80%-ზე მეტი არის ქვეყნის გარეთ. ჩვენი IT სპეციალისტები მუშაობენ ისეთ დიდ კომპანიებთან, როგორც არის Google, Amazon-ი და ასე შემდეგ. ანუ რეალურად Making Science-ის ესპანური უზარმაზარი კომპანია, რომლის წევრები ჩვენ ვართ, გვაძლევს საშუალებას, რომ ჩვენებმა ქვეყნის გარეთ იმუშაონ იქაური ანაზღაურებით, რა თქმა უნდა, რომელიც ძალიან მაღალი და ნუ შეუძლიათ ფუფუნებას ალ გაერჩიონ პროექტებიც კი, ანუ ყველა პროექტზე ჩვენ არ ვაძლევთ უფლებას ხო იმუშაო პირიქით, რაც მათთვის უფრო კომფორტულია, იმას
ავიყენებდა იქ ვასაკნებდა. კი ბატონო, ესე იგი დეფიციტია კადრების, რაც ბევრისთვის მე მგონი საინტერესო უნდა იყოს, მათ შორის ჩვენი მაყურებლისთვის, ხო? აი ამაზეც რო გითხრათ, იმიტომ რომ რამდენადაც ხვდებით, თქვენი აი ეს აქსელერაციის პრობლემა, პროგრამა ბოდიში, რომელიც USAID-ის მხარდაჭერით ხორციელდება, სწორედ აი ამ დეფიციტის აღმოფხვრისკენ არის მიმართული. ხო, აი ზოგადად რო გითხრათ ამ პროგრამის შესახებ და მე უკვე დეტალებზე შეგეკითხა. კი ბატონო, პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ ეს აქსელერაციის პროგრამა ახალი დაწყებული ჩვენ არ გვაქვს. Რამდენიმე წლის წინ, სამი წლის წინ, როდესაც ჩვენ დავინახეთ, რომ ქვეყანაში არის დეფიციტი და ადამიანებს უნდათ რეალური ცოდნა მიიღონ რეალურ დიდ კომპანიებში, მაშინ დავიწყეთ ჩვენ ერთი დიდი პროექტი, რაც არის აქსელერაცია. Წელს ჩვენ დავიწყეთ ხაზგაუსმემ კიდე სკილ აკადემია, რომელიც უფრო მეტ საშუალებას იძლევა, რომ უფრო მეტი ადამიანი ჩაერთოს ამ ტექნოლოგიურ სფეროში. რაც შეეხება ვის შეუძლია მოხვედრა მაგ პროგრამაში? აქსელერაციის პროგრამაში განსხვავებით სკილისგან შეუძლიათ მოხვდნენ ადამიანებს, ნებისმიერ ადამიანს, რომელსაც აქვს კარგი საბაზისო ცოდნა IT სფეროში. IT სფეროში ხაზს უსმენ და მინდა განვასხვაო, დაახლოებით 20-დან 25 მიმართულებამდე ჩვენთან სვიფტში არის საშუალება, რომ ადამიანი დასაქმდეს, როგორც პროგრამული უზრუნველყოფა ყოფის მიმართულებით, ასევე ციფრული მარკეტინგის მიმართულებით. Რა ძალიან კარგია, თქვენ რო ახსენეთ USAID-ის ეკონომიკური უსაფრთხოების პროგრამა, ეს პროგრამა, რომელიც ჩვენ უკვე რამდენიმე წელია გვასაპორტებს და ნოემბერში კიდევ ახალი გრანტი მოგცა, რომელიც გვაძლევს საშუალებას, რომ სასწავლო პროგრამები, მიდგომები, რბილი უნარები კიდევ უფრო გავაძლიერო და რა თქმა უნდა საერთაშორისო აღიარებაც მივიღოთ ჩვენ როგორც აი ამ სერტიფიკატის გამცემი ორგანიზაცია. რამდენი წლიანია ეს პროგრამა მოცემული და რამდენი ახალგაზრდა თუ დაინტერესებული ადამიანი მიიღებს ასე ვთქვათ ცოდნას და გარკვეულ უნარებს და სერტიფიკატებს და ასე შემდეგ ამ პროგრამის გავლის შემდეგ? რაოდენობებზე ვთქვი ხოლმე, მოკლედ ვილაპარაკო, იმიტომ დროში ჩავეტიოთ, რომ სასაუბრო ძალიან ბევრია. პირველ რიგში მინდა აღნიშნო, რომ ჩვენ პროგრამაში მოხვედრის შემდეგ ადამიანები 6 თვის განმავლობაში სწავლობენ. მაგრამ განსხვავებით ჩვეულებრივი სასწავლებლის, სადაც ადამიანი თეორიულ ცოდნას იღებს და რა თქმა უნდა ისიც ძალიან კარგია, ჩვენთან არის კომპლექსური მიდგომა. Გარდა ტექნიკური სილაბუსისა, რომელიც 6 თვის განმავლობაში ყოველთვიური გამოცდებით, შეფასებით, შემოწმებით გადის, ყავს მენტორი პირადი, რომელიც ერთი ერთზე ემუშავება მას კონკრეტული მიმართულებით, მაგალითად iOS დეველოპერებმა თუ უნდა ადამიანს iOS-ის senior developer-ი ეყოლება მენტორად, რომელიც მას 6 თვის მანძილზე, ანუ ასწავლის ყველა დეტალს და პროექტებში რთავს. Მეორე, რაც ძალიან დეფიციტია და რაც ყველაზე მაგრად ზრდის IT developers, ეს არის რეალურ პროექტებთან ხელმისაწვდომობა. Ანუ ერთია, რომ სწავლის დროს კი თეორიულ ცოდნას იღებ, მაგრამ ამ თეორიული ცოდნის პრაქტიკაში გამოყენება არის ძალიან დეფიციტური ამბავი ჩვენ ბაზარზე და ზუსტად მაგას ვაძლევ ჩვენ ადამიანებს. ჩვენთან ერთის მხრივ ჩვენ გვაქვს შიდა პროექტები, რომელშიც ყველა ინტერნი, ვინც მოხვდება ჩვენთან, ერთვება და რეალურ საქმეს აკეთებს და რეალურ პროექტებს ქმნის. ანაზღაურებადია, ხო, ეს პრაქტიკული? რა თქმა უნდა, ყოველთვიურად ისინი იღებენ ანაზღაურებას და მოხვედრაც რთულია ჩვენთან, მარტივი არ არის, რადგან მარტივი სტატისტიკა რომ გითხრათ, თვითო გამოცხადებაზე 3000-ზე მეტი რეზიუმე შემოგდის და სადღაც 70-დან 100 ადამიანამდე აყვავს ჩვენ ყოველ მიღებაზე, ანუ რეალურად წელიწადში ორჯერ 120-150 ადამიანი ჩვენთან გადის აქსელერაციას. მაგრამ რა თქმა უნდა, გამოცხადების გარდა ჩვენ ბიზნესი ვართ, ვითარდებით და არ ვიზღუდებით რაღაც კონკრეტული თარიღებით და ანუ რაღაც წესებით. ჩვენ თუ დაგვჭირდა დღეს ნახეთ, რომ ბაზარს დეფიციტი აქვს რაღაც გარკვეული მიმართულებით, ჩვენ იმ დღესვე გამოვაცხადებთ მიღებას და იმ დღესვე შევძლებთ დამატებითი კიდე ინტერნები ავიყვანოთ. კი ბატონო, აი ისევ გლობალურ ასე ვთქვათ პერსპექტივებზე რო ვილაპარაკოთ ქართული IT კომპანიებისთვის ან ნებისმიერი დაინტერესებული ადამიანისთვის, ვთქვათ, ვინც ინვესტირებას ამ მიმართულებით აპირებს, ხო? რამდენადაც ხვდები საკადრო რესურსი, ადამიანური რესურსი, მოდი უფრო ესე ვთქვათ, და ადამიანური კაპიტალი აქ გადამწყვეტი არის IT სფეროში. და თქვენი კომპანიის მაგ გალითით რომ გითხრათ, აი გარდა ამ პროგრამისა ვთქვათ და იმ საგანმანათლებლო საქმიანობისა, რასაც თქვენ ახორციელებთ IT სპეციალისტებთან მიმართებაში, აი რამდენად თქვენს თანამშრომლებში დაგროვილი ცოდნის გაზიარება მოხდება ვთქვათ ბაზარზე, რომ ზოგადად ქართული IT სპეციალისტები ან ვთქვათ სხვა დამწყები კომპანიები, ახალგაზრდა კომპანიები, რამდენად ვთქვათ მიხვდი საქმე ყოველასთვის იქნება, ხო? აქ
magazie concurențial. Ai scobis tu is Helmisat Tomiro Gahte, si scobis tu odnada gamostileba, amaze tugi picriada, amaze rames tu. Na, pigrodic și comentarii gawa, că te prohola se opada, ola tu is ikneba, bazdarian, amaze realuri cipre bitcoa, șarșean gamostade bune statistici, America smart 1 milion de developeri, saciroeba, austriez bazaze. Anu realurat sakartveloshi randomi developeri ar unda gahtes qvelastvis khelmisatsdomi. Bazari qvelas sheiqos. Bazari sheiqos da tan zalyan magali anazghaurebit da tan didi konkurentsia zarchirdeba aket ari konkurentsia chven developerebi ro tsarmodgena gkhondes kargat qovol dghe randomime ofers igheben sva kompaniebisgan anu rogots sazgvargaret aseve Nishing, magram, la cum noi suntem comporți, mat holul driuratro, suntem from omkhildele companie. O magazie legendă, site specialist, ai comporți. Meore, nacili, da, suntem cu Hilmi Sastonoba, suntem companie și garda, im holul driuratro, suntem sacnino, bi se raz nișna, o development, anu. Companie ze micirau bazele produse bi șek na da schwam ravali, chuen gawa kete tagat sami didi etapi guak chuen companie și erti accelerații programam de guak skill academia romelic, ucue titkmis erti celizadian iulisidan funcționire za atasam de studenti saulovs, romelebit nulidan itzheben, da midian im donezero kargi damtshebi developeri kargi stajori gatkma unda iheben. Meore etapi are ucă romozăs didi concursie, ești ani accelerații programa romelic, ex-tueși Adamian Schtis, arg junior, developerat ești juniori, ce întam spero și aris mirebuli situa romelic, anu zalian argi doni specialist nișnaus. Dar atkma unda accelerații programis dasrule bi șemdec, otkmoci procenti vin ce întam gaiulis programas, i reben șemo tavazeba sam sahuriso ce întam dasaknem. Ima vedre, dar atkma unda, helpasi, urmac deba, zustat, am unicaluri sistemi din gaom dinare USAID-is programat meuret mokcau cu granti da princip și USAID-is power midgomari do gana vitarom biznesi cu ecanași ro pro gapartov des da ce nu agași hel suțcop tau istor da mesam iar is ucu is arsebul developeri romne ce nu tan mușaobne mușaoba zicreben da sakpne schoda schoa bazar Sakartvelos aris mnishnolovani bazari chventvis, da alkhovit 20%-ia chveni saerto momsakhurebis am sakartvelos bazari, danarcheni ukve kveqnis gare. Da ert-erti mtavari khibli chveni kompaniias aris is, rom zogadats developeris sakmianoba aris mravalperovani. Da ert-i da igive sakmianobaze developers didi khnis manzilze, anu komfortshi aragdebs. Ganskhovebuli proyektebi, ganskhovebuli klientebi, ameton ro qavs chven da alkhovit zhan didi raodenma klientebis da svadasva proyektebi. Ჩვენ შეგვილია ნებისმიერ დროს ადამიანი გადავთოთ ერთი პროექტიდან მეორეზე, შეუცვალოთ მას პირობები, შეუცვალოთ სამუშაო ადგილი, რაც ნიშნავს, რომ დღეს 15 ადამიანი ყავს ესპანეთში, ალიკანტეში გაშვებული და იქიდან მუშაობენ ჩვენი ესპანურ დედა კომპანიასთან ერთად. Ანუ რეალურად ვაძლევთ ყველანაირ საშუალებას იმისთვის და ოპორტუნიტის, რომ რაღაც ბედნიერებაც ქონდეთ მუშაობასთან ერთად. Ჩვენიერი ძალიან კარგი ასე ვთქვათ ოპტიმიストური ნოტაზე დავასრულეთ ჩვენი ამბავი. Აი ეხლა კიდე ერთ ვიტყვი რომ ეხლა ვაცხადებთ ჩვენ თემებს დასაწყისში გამოცხადება კიდევ ახალი მიღება რომელიც მარტის ბოლოს უკვე შეუდგებიან სწავლას ახალი ინტერნები ასე რომ ანუ ყველა ყურადღებით იყოს აქსელერაციის პროგრამა გრძელდება. Კი ჩვენ გახსნასაც გავაკეთებთ თქვენს მოგიწევთ თუ გესტუმრები ძალიან მადლობელი ვიქნებით ასე რომ დიდი მადლობა კიდევ. წარმატებებს გისურვებთ, ძალიან კარგ საქმეს აკეთებთ და კარგ გზასაც გახართ. ნახვამდის ბატონო თემო. ჩვენ კი ვაგრძელებთ გადაცემას. საცხოვრებელ უძრავ ქონებაზე ფასები გაიზარდა. საქსტატის მონაცემებით 2022 წლის მეოთხე კვარტალში წინა წელთან შედარებით საცხოვრებელი უძრავი ქონების ფასების ინდექსი 14.3%-ით არის გაზრდილი წინა კვარტალთან შედარებით. წინა კვარტალთან შედარებით ის და 5.5%-ია. ერთი წლის განმავლობაში ფასები 12%-ზე მეტად არის გაზრდილი მრავალსართულიან ბინებზე. კერძო სახლებზე კი ფასები 18%-ით არის მომატებული. Turismis გააქტიურების ფონზე საქართველოს 2022 წელს ტურიზმიდან რეკორდული რაოდენობის შემოსავლები მიიღო. Მაჩვენებელი პანდემიამდე ნიშნულსაც კი აღემატება და 3 მილიარდ 517 მილიონ დოლარს აღწევს. Წლიური ზრდა კი 182%-ია. Მიანობაში გასულ წელს ქვეყანაში 5 მილიონ 400.000-ზე მეტი საერთაშორისო მოგზაურის ვიზიტე განხორციელდა. Ტურიზმის აღდგენის დინამიკით გამოირჩეოდა დეკემბერი. ამ პერიოდში ქვეყანას 565.000-მდე საერთაშორისო მოგზაური ეწვია. წინა წელთან შედარებით მაჩვენებელი 217%-ით არის გაზრდილი. Უთავლობის გამო ზამთრის კურორტები ტურისტების სიმცირეს განიცდიან. Შესაბამისად, სასტუმროები და რესტორნები უკვე ჩავარდნილ სეზონზე საუბრობენ.
Teo Sirbiladze moismina sectorii წარმომადგენლების მოსაზრებები და ის ახლა პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვით. Teo, როგორ იყო მოლოდინები, რომელი ბაზრებიდან ელოდებიან ახალ ტურისტულ ნაკადებს და რა გამოწვევების წინაშე აღმოჩნდა სექტორი? Ახა უთავლობის გამო ზანთრის კურორტებზე სასტუმროებს იანვარში თითქმის ყველა ჯავშანი გაუდათ, მათ ჰქონდათ მოლოდინები, რომ ის დატვირთულობა, რომელიც საახალწლო პერიოდს ახლდა, ცოტა ხანგრძლივად შენარჩუნდებოდა, თუმცა ეს მოლოდინები არ გამართლდა და სექტორი საკმაოდ მწვავე კრიზისში აღმოჩნდა, რადგან მათი საბანკო ვალდებულებები პირდაპირ არის მიბული ზანთრის აქტიურ სეზონზე, ადგილობრივი ტურისტები საერთაშორისო ვიზიტორების დანაკლის ცხადია ვერ აბალანსებენ და ერთადერთი, რაც ახლა სასტუმროების მფლობელებს დარჩენიათ, არის ის, რომ იმედები დაამყარონ თებერვალ-მარტზე ჯავშნების ნაწილმა გადაინაცვლა კიდეც ამ თვეებზე და ისინი ზამთრის მიწურულს ახალ ტურისტულ ნაკადებს, მათ შორის ახალი ბაზრებიდანაც ელოდებიან. დაგეგმილი სეზონი ამ ეტაპისთვის სრულად ჩავარდნილია და სასტუმროების მთლიანად ლაპარაკი მაქვს გურდაური ბაკურიანში ამ ეტაპისთვის მხოლოდ ადგილობრივი ტურისტების იმედზე დარჩენილი. ზამთარში უკვე მოსრიალე ებრაელები უნდა ჩამოსულიყვნენ, თუმცა სამწუხაროდ ეს პროექტი ჩავარდა. ძალიან რთული სეზონია უთავლობის გამო, ძალიან ბევრი შეკვეთები გაუქვდა და ერთადერთი დადებითი რაც არის, რომ ეს ამ შეკვეთების დიდი ნაწილი რაღაც თებერვალ-მარტზე გადაიტანეს. უგეშოლა და თოვლი მოვიდა, რა თქმა უნდა. ადგილობრივი ტურიზმი როგორც წესი ამ ვერ აბალანსებს ამ ამბავს, იმიტომ რომ მაინც ერთდღიანებია ძირითადად ადგილობრივი მოსრიალე მოთხილამურეები და თან მით უმეტეს იმის გამო, რომ თოვლი არ არის, ქართველებიც ნაკლებად ჩამოდიან. სტუმარმა სპინძლობის სექტორი დიდი ხანია საუბრობს კადრების დეფიციტზე, თუმცა კადრების გადინების გარდა მათთვის დამატებითი გამოწვევა ახლა შექმნა შემცირებულმა სამუშაო საათებმა, ახალმა ტექნიკურმა რეგლამენტმა. ეს ბიზნესები დაავალდებულა, რომ თანამშრომლები კვირაში 40 საათით დატვირთონ, დანარჩენი სამუშაო კი ფურად უნდა ანაზღაურდეს. სექტორის წარმომადგენლების შეფასებით ისეთი ქვეყანა, როგორიც საქართველოა, სადაც ტურიზმი საკმაოდ მკაფიოდ სეზონურია, თანამშრომლები თვითონ არიან მონდომებულები, რომ ამ რამდენიმე თვის განმავლობაში უფრო მეტი დატვირთულობით იმუშაონ, რათა მეტი ანაზღაურება მიიღონ. ოპტიმალური ვარიანტი სექტორის წარმომადგენლების შეფასებით ამ ბიზნესებისთვის იქნებოდა საათობრივი ანაზღაურება. Არ მინდა ვიყო კანონდარღვევი, მინდა ვიმუშაო სწორედ, მინდა ვიყო, ასე ვთქვათ, კანონმორჩილი ვარ, კანონმორჩილი ადამიანი და მინდა ვიმუშაო სწორედ, მაგრამ რო უნდა წამეყვანა მაგალითად ეხლა თბილისიდან, ნებისმიერი ადგილიდან, ესე ვთქვათ, 15 ადამიანი სამუშაოდ, ეხლა მეუბნები წაიყვანე 25. ვერი წავიყვანე 25 ადამიანს, იმიტომ რომ ერთი ვერ ვიპოვე 25 ადამიანს და მეორე ჩემთვის ფინანსურად გაუმართლებელი იქნება, რომ 25 ადამიანი წავიყვანო, ხო? ფიზიკურად ვერ აუწევ ამ ხელა ხარჯებს და შეიძლება კიდე მეუბნები წაიყვანე და არა და ამ დროს იქ მაგალითად გუდაურში ადგილობრივი მოსახლეობა არ არის. ზოგიერთ კურორტზე ხელოვნური გათოვლიანება მუშაობს, თუმცა ეს პრობლემას მაინც ვერ ჭრის. სფეროს წარმომადგენლები იმედოვნებენ, რომ თებერვალ-მარტში სურათი მკვეთრად შეიცვლება და მათ საბანკო ვალდებულებების შესამსუბუქებლად მიმართვების განხორციელება არ მოუწევთ. მადლობა თეო. Ჩვენ კი ვაგრძელებთ გადაცემას. Საკმაოდ საინტერესო ბიზნესი და საინტერესო მეწარმე გვინდა გაგაცნოთ, ვინც ღვინის ქვეყანაში გაბედა და სიდრის, იგივე ვაშლის ღვინის წარმოება დაიწყო. ყველაფერი კი სხვა ბიზნესებისთვის შექმნილი სპეციალური პროექტი დაიწყო. Უფრო დეტალურად ამ თემაზე მინდა ჩვენ სტუმართან, მწვანე ინჟინერის მიმართულებით მომუშავე საკონსულტაციო კომპანია SKS-ის და ბაზალეთის სიდრის კლუბის დამფუძნებელთან, ბატონ ზაალ ხელაძესთან ერთად ვისაუბროთ. Მოგესალმებით ბატონო ზაალ, მადლობა ჩვენთან სტუმრობისთვის. ცოტა პროვოკაციული კითხვით დავიწყოთ. აი, ღვინის ქვეყანაში რატო სიდრი? დაუჯერო ასეთ პოპულარულია ეს სასმელი ჩვენთან? მადლობა მოწვევისთვის, მადლობა პროვოკაციებისთვის. იმედია თვითონ ბიზნესი პროვოკაციულია. აქედან გამომდინარე დავიწყებდი იმით, რომ მოგეხსენებათ, სიდრი ეს არის ვაშლის წვენის ფერმენტაციის შედეგად მიღებული პროდუქტი. ვაშლი კი ქართველია, ვიცით ჩვენ ქართული ენდემური ჯიშია, ბევრია საქართველოში ეს ვაშლი. გარდა ამისა, ვაშლი არის ძალიან საინტერესო პროდუქტი, რომ ვაშლი არის სამყაროს დასაწყისი, დასაბამი, ევას და ადამის ვაშლი. კარგი განვითარება ჰქონდა, მრავალი მეცნიერის ინსპირაცია იყო ეს ვაშლი, ბევრს დაეცა თავში, ზოგს ასე, ზოგს ისე. ზოგ სხვაგან. მიაღწია საკმაოდ კარგ წარმატებებს და გახდა Apple კორპორაცია. აქედან გამომდინარე, ვაშლი როგორც პროდუქტი საკმაოდ საინტერესოა.
Magram, când ar mai gine, mi-u hedava timisaro, cartuele vieseti didrebi, vartajam producti, ho, ragaț, ver vartajam sidrtan, megobrul damoki de bulebași, da, storet esiho, cemi, inspirația, rom, șemțelebuda, es producti, amometi, am doneze zemot, zeda perzeta, amometi nebina, rom, cem, ca sa cartueloși. Ai esgamotreva da vedeti. Dia, cno prom urznis cinashe, vashli ragaz dachagruli iqo da akidan gamodinare moqta es qelaperi, davitsqet sakmaot dit gamotreva shevechidet, vitsit es qelaperi, magram structurulat iseti kompania vart, ro amistana sakmeobistvis vart da amiton es ar gvashidet. Ki batono, ai mtsvane inzhinieringze rats me dasatsqishi vaxsene, amaze minda davitsqot upro detalurat saubari, kho tken am mimartulebit, aso tvkat konsultantebi khar tslebia, akurdebit bazars da itsnobt. Ai ramdenat vitardeba chventan ekozarmoebebi, rogorc tvkat soplis meurneobis, ise tvkat qobis mrecvelobis tsarmoebis kutkhit da rogoria dges dinamika, ai mtsvane konsept ამდენად მისდევს ბიზნესი დღეს საქართველოში. იცით რა, გეტყვით, რომ ჩვენ ის რომ ჩვენ მწვანე კონცეფციის მიმდევრები ვართ, ამან მოგცა საშუალება, რომ აი ესეთი ამბიციური ამოცანები გადაგვეწყვიტა და ინსპირაცია სწორედ ჩვენს ჩვენი ბიზნესების ინსპირაციაც აი ეს მწვანე განვითარების წესია. თვითონ ვიცით ჩვენ ყველამ კარგად, რომ დედამიწას თავის განვითარებაში ფერები ჰქონდა, იყო წითელი დედამიწა, როცა პლაზმა იყო დედამიწა, როცა თხევადი იყო, მოყვამას რუხი დედამიწა, მოყვამას შემდგომ როცაც უკვე წყალი გაშა დედამიწაზე და გამყირვალება მოხდა თეთრი დედამიწა და ბოლოს მოხდა მწვანე დედამიწა. ეხლა ჩვენ ამ მწვანე დედამიწას ვერჩით უყველანი და ერთიანად ვებძვით ამ ჩვენ აი ინდუსტრიალიზაციის გზებით და სწორედ ამან გამოიწვია და აი ეს განვითარების ეს ეტაპებია ჩვენს ბიზნესებში. ანუ ჩვენ შევდივართ ავისფერ ბიზნესებში, ანუ ისეთ ბიზნესებში, სადაც ეს ნაკლებად არის განვითარებული, მერე გადავდივართ რუხფერში, ეხლა ჩვენ სიდრის წარმოებაში რუხფერში ვართ უკვე შესული, მალე გადავართ თეთრფერში და შემდგომ უკვე როდესაც ის დაიწყეს მეწვე დროხაზე გადავცვლა, ჩვენ უკვე დავიწყებთ იქიდან გამოსვლას. ეს არის ჩვენი პრინციპი. აქედან გამომდინარეა, რომ ჩვენ დაგვარქვეს საკონსულტაციო კომპანია. თუ როგორც საკონსულტაციო კომპანია მთლად არ ვართ, ჩვენ ვართ დიზაინის და დეველოპმენტის კომპანია, რომელიც ამას ველოფერს. ახლა მეორე კითხვა, რაც თქვენი უშუალო კითხვა იყო, რა მდგომარეობა გვაქვს ამ მიმართულებით, მწვანე ბიზნესები ვითარდება საქართველოში, წინ მიდის, აღმასრულა გვაქვს ნამდვილად, იმიტომ რომ ჩვენც დავიწყეთ მაშინ პრაქტიკულად ძალიან ბევრი შეკითხვები გვწევა, არც კი ეგონათ ვინმე ეს. რა სექტორები ამ მიმართულებით გამოიჩინა? იცით, ამ შენებლობის სექტორი ძალიან წარმატებულად არის, მწვანე შენებლობის საბჭო გაჩნდა უკვე საქართველოში, ადამიანები უკვე აი ენერგოეფექტიანობის მიმართულებით უკვე ეს გადავიდა უკვე, ნახეთ, ეს გადავიდა უკვე ყოველდღიურობაში, მაგალითად ენერგოდაზოგვებმა ძალიან კარგად მოიწვია. ანუ ბიზნესისთვის ეს მომგებიანი გახდა. კი, რა საერთოდ, აი მაგალითად ჩვენ როდესაც დავიწყეთ ბიზნესი, არა, მაშინ გრანტებით ფინანსდებოდა ეგრეთ წოდებული მეტალოპლასტიკის კარფანჯრები და დღეს ვინმეს რო უთხრათ, რომ მეტალოპლასტიკის ფანჯარას გრანტი დაიფინანსირო, გითხრას გაგეცინებათ, ხო? იმიტომ ყოველდღიურები ძალიან ბევრი ბიზნესი გადაიქცა, ანუ აი ასე ვითარდება, როგორც დედამიწა ვითარდებოდა, ისე ვითარდება საქართველოს შეზ ბიზნესები. იწყება წითელი, ყავისფერი ფერიდან და გადადის მერე უკვე მწვანე ფერში და უკვე გადადის მეწვე დროხაში და ეს პროცესები შეიმჩნევა საქართველოში და ჩვენ ამას უყურებთ და ჩვენც ამას ვემსახურებით. აი ძალიან საინტერესოა ზოგადი, ასე ვთქვათ, პერსპექტივა ასეთი ბიზნესის და ამ მიმართულებით ფიქრის, მაგრამ აი უფრო კონკრეტულად რო აუხსნათ ჩვენს მაყურებელს, იმიტომ რომ ბევრი მეწარმეც უყურებს და დარწმუნებული ვარ ჩვენ გადაცემას და მათთვის თქვენი რჩევები მნიშვნელოვანი იქნება. აი რას გულისხმობს, რას მოიცავს მწვანე წარმოება, მწვანე ბიზნესი, ვთქვათ, ენერგოეფექტურობას მხოლოდ თუ კიდე რა კომპონენტებია აქ მნიშვნელოვანი, რაც დამაფიქრებელი უნდა გახდეს ქართული მეწარმეები? კი ბატონო, კი პასუხობ. ენერგოეფექტურობა მხოლოდ ცირე ნაწილია, გარკვეული ნაწილია ამ მწვანე ბიზნესში. საზოგადოდ მინდა გითხრათ, რომ ეს მწვანე ჩვენ შევფუთეთ ახლა დღეს, თორე ბიზნესი საზოგადოდ ასეთი უნდა იყოს. სხვანაირი ბიზნესი არ უნდა არსებობდეს. კი, რა თქმა უნდა, სხვანაირი ცხოვრების წესიც არ უნდა არსებობდეს. ასეთი წესი, იმიტომ რა უფლება გვაქვს ჩვენ შვილის და შვილიშვილებს დაუტოვოთ ისეთი დედამიწა და ისეთი საცხოვრებელი არეალი, რომელიც მას ვერ გამოკვებავს, ხო? აქედან გამომდინარე, ჩვენ უნდა ვიყოთ ყოველთვის გაწონასწორებულები აი ამ ბიზნესში.
უბრალოდ ჩვენ შევფუთეთ ეს ბიზნესი როგორც მწვანეთ, იმიტომ რომ ისე ინდუსტრიალიზაცია ისეთი ცუდი გზებით წავიდა გარკვეული მიმართულებით აი ამ გარემოს და ოზონთან მიმართებაში, რომ უკვე ძალიან სწრაფად აზიანებს ამ ჩვენს გარემოს და ასეთი ბიზნესები ხელი ხელს აგოგმანებელიც კი გახდა. Მე ვიტყოდი, რომ ჩვენ უნდა მივახციოთ იმ პარამეტრებს კაცობრიობამ, ადამიანებმა, რომ ეს ბიზნესი, ეს მწვანე მოეხსნა საერთოდ და დაჩეს ბიზნესი როგორც წესი ბიზნესად, აი ასეთი. სხვანაირი არ უნდა შეიძლებოდეს. კი ბატონო, მწვანე ბიზნესის გარდა სხვანაირი კი. სხვანაირი არ უნდა არსებობდეს. ეს არის პასუხისგებლობით მიდგომა ხო საქმისადმი, გარემოსადმი. ჩვენ ახლა საამაყო და თითით საჩვენებელი გაგვიხდა ადამიანები, ვინც გარემოს უნდა. ყველამ უნდა მოუაროთ ამ გარემოს, იმიტომ სხვანაირი ცხოვრების უფლება არ აქვს. Ან რა უფლება აქვს ან თქვენ ან მე, რომ დედამიწას წავართვათ ის ღირებულებები, რაც მან ჩამოაყალიბა ამ 4.5 მილიარდი წლის განმავლობაში, ხო? Და მან გაიარა ეს ყველაფერი. აქედან გამომდინარე ჩვენ ვართ ის კომპანია, რომელიც იწყებს ცხოვრების წელს ყავისფერიდან და ადის მწვანემდე. აი ესა ჩვენი კრედო, მოგიწოდებთ ყველას, რომ იცხოვროთ ამ წესით, მოგეშვებათ დარდები. მშვენიერი რჩევა ნამდვილად. ეხლა სიდრის კლუბს რო დაუბრუნდეთ ბაზალეთზე, ფანტასტიკური ადგილია, მე თვითონ ვიყავი, ყველაფრით ასე ვთქვათ გამორჩეული და ისეთი მისაბაძი. მაგის კონცეფციაზე რო გველაპარაკოთ, ხო ეს რაღაცა ბევრი ბიზნესის თუ ბევრი აქტივობის ნაერთია და სინთეზია სიდრის კლუბი. აი მოკლედ რო გითხრათ კონცეფციაზე. სიდრის კლუბი ჩვენთვის არის სამოდელო ბიზნესი, რომელთაც ჩვენ სურვილი ქონდა დაგვენა გვენახე და საზოგადოებისათვის, საზოგადოდ როგორი უნდა იყოს ალკოჰოლის წარმოებელი კომპანია და ჩვენ შევეცადეთ ეს სიდრის კლუბი აგვეგო ისეთ კონდიციაზე და ისეთ გარემოში, რომელიც არის ნულოვანი ემისიის, ანუ რომელსაც გარემო გარემოზე ზემოქმედება საერთოდ არ აქვს და აი ესე ავაშენეთ ეს კლუბი. ჩვენი სიდრი წარმოება მწვანე წესით, ანუ პრაქტიკულად წარმოების პროცესებში ჩართულია განახლებადი ენერგია, ენერგოფიქრების კომპონენტები, ნარჩენების მართვა. მე ვთქვი და აღნიშნე, რომ გამოწვევაა სიდრი საერთოდ საქართველოში, მაგრამ ასეთი სიდრი უკვე აღარ არის გამოწვევა. ასეთი სიდრი უკვე ადამიანებისთვის საყვარელი და საამაყო ხდება და ძალიან სწრაფად კი ჩვენ ვთქვათ, როდესაც ვიწყებდით, ვიცოდით, რომ 2-3000 ადამიანი შეიძლება ყოფილიყო, ვისთანაც ცნობადობა აქვს, ვისაც ცნობადობა ქონდა ამისი და სიცი ცნობადობა, მაგრამ ისე სწრაფად განვითარდა ეს საკითხები და ისე სწრაფად მოდიან, რომ არც კი უკვე არც ის ფასი და არც ის დღეს ღვინოები უნდა გამოყვნენ, მე მგონი თქვენ გამოგვეკიდო ღვინოები კი ჩვენ და მართლაც აი უკვე საინტერესო გახდა ეს მიმართულება, იმიტომ რომ ეს არის მწვანე წესით წარმოებული სიდრი და ჩვენ ჰორეკა სექტორში ჩევით, იმიტომ ჩვენ მარტო სიდს არ ვყიდით არ საქართველოში თუ საექსპორტო მიმართულებით. ისეთ რა საექსპორტო მიმართულებითაც ვაქვს, უკვე გავაგზავნეთ პირველი, აი პირველი პიონერი გაია რა, პირველი ასე ვთქვათ ბილიკი ჩვენმა სიდრმა და ჩავიდა და ბრიტანეთშია უკვე ჩვენი სიდრი. სიდრის ქვეყანაში. კი, რა თქმა უნდა, სიდრი, რა თქმა უნდა, სიდრი ვაშლის ქვეყნიდან უნდა წავიდეს სიდრის ქვეყანაში, ხო? იმიტომ რომ ვაშლის ქვეყანა ჩვენ ვართ, ხო და ბრიტანეთშია უკვე ჩვენი სიდრი, ერთი ორი დღეა რაც ჩავიდა, ჯერ საბაჟო პროცედურებს გადის, ეჩვევა იქაურობას და ფიქრობთ, რომ წარმატებულებს მიიღო. ყოველ შემთხვევაში ნიმუშების დონეზე რაც ნახეს იქ ადამიანებმა, არ გაკვირვებიათ, ამბობენ რომ ეს არის ის, ეს არ არის ის, რაც ჩვენ ვიცოდით, მაგრამ ეს არის ძალიან საინტერესო პროდუქტი, იმიტომ რომ ჩვენ იქ მრავალი გემო შევიტანეთ და აი ამითიც პიონერები ვართ. თან ქართული ვაშლია. მოკლედ კითხავთ ამაზეც, ჩვენ ბევრი დრო არ დაგვჭამ. თქვენ თვითონ აწარმოებთ ვაშლს თუ ადგილობრივი მწარმოებლების განჭირდება? ეჭვით რა, ჩვენ ორგანული წესით მიუყვებით ამ საკითხს და ძირთად ვცდილობთ, რომ ორგანული წესით ნაწარმოები ბაღები მივიღოთ, ეს ორგანული წესით წარმოებული ვაშლი ყიდულო თვას. გარკვეულ წილად გვაქვს ჩვენი მეგობარი კომპანიები ყავს, რომლებიც თავის ვას, მაგრამ ის კონვენციონალურია, ჩვენ უფრო ვცდილობთ, რომ იყოს კერძო საკარბიდო. ანუ ფერმერებსაც ასწავლით მწვანე მეურნეობას, ხო? რა, იმიტომ რომ ისეთი უწამლი ვაშლები გვინდა, რომ იყოს. ყველა ვაშლისგან არ გამოდის სიდრი, ერთი ჰეგემონი, ერთი ძალიან ფლაგმანი პროდუქტი გვყავს, აქ გვაქვს ეს ბროცკი და აი ამის და ამიტომ ვცდილობთ ხოლმე, რომ ეს ჯიში ავიღოთ და პრინციპში უფრო გადავიხრებით
sacarmi de mămici s-a cotevinat, i-a cupro organulia, e la fel, da, amitom, achet vihrevit. Kibatonom, dan, didi madluba, batonom zal, memgoni, dacă se mova stari, dacă argant ca nu, hele, armate, zgisurul, tadgilobri bazar, zeca exportul bazar, zeca, tu e neai, plașlis, dabrune, bi sacmeșit, cartul bazar, zeca, cartul mentalitate. Ci, cuenki, gamoșebas, laris, cursis, argenit, dava sulept, lari, gamharebas, ganak zops, erun mamal, tom titmis, ყველა ძირითადი სავაჭრო პარტნიორის ფულთან მიმართებაში პოზიცია გაიმყარა. ეროვნული ბანკის კურსით 1 ამერიკული დოლარი 2 ლარი და 66 თეთრი ღირს, 1 ევრო კი 2 ლარი და 88 თეთრი. 1 თურქული ლირის ფასი 14 თეთრია, 100 რუსული რუბლის 3 ლარი და 87 თეთრი. Azerbaijanului manati 1 lara da 47 თეთრად ივაჭრება, 1000 სომხური დრამი კი 6 ლარა და 72 თეთრი. Gresamit, ჩვენი გადაცემა დასრულებულია, თვალ იმავე დროს დაგიბრუნდებათ გადაცემა ბიზნესი რუსთავი ორზე, მე კი ორ შაბათამდე გემშვიდობთ.